ილიანში ჩვენ გვაქვს ესეთი კიბერ ლაბორატორია უნილაბი, სადაც სტუდენტებს შეუძლიათ თანამედროვე პროფესიებს დაეუფლონ მოკლე კურსების ფარგლებში. მე მომზადებული მაქვს პრეზენტაცია. მთელი ჩვენი ასე ვთქვათ კაცობრიობის სასწავლო სისტემა იქითკენ იყო მომართული, რომ ადამიანებს ქონდათ შესაძლებლობა ესწავლათ ისეთი პროფესიები, რომელიც წინასწარ კონკრეტულად იყო განსაზრული, ხო, აი ამ პროფესიის ფარგლებში ადამიანი რასაკეთებს. აი ჩვენ საუბრობთ იმაზე, რომ ეს განათლების სისტემა და თვითონ მოწყობა ჩვენს ირგვლივ, ჩვენს არსებულ გარემოსი, ეს იყო ინდუსტრიული სამყაროს მოწყობა. ანუ ქარხანაში, როგორც იცით, წინასწარ არის განსაზღვრული რაღაცა ადგილი, სადაც ადამიანი მუშაობს. ეს ადგილი არ არის მის მიერ შექმნილი, ანუ უთხრეს, რომ აი დაჯექი და ეს მა გააკეთო, ხო? და ხშირად ადარებენ ხოლმე, რომ აი სკოლა რაღაცით გავდა ადამიანების ქარხანას და გავს, რომ იქ ადამიანს რაღაც თავისი ადგილი აქვს, მერხი აქვს, ზის და ეს რა ქვია, სწავლა დაიწყო, ზარი დაირეკა, სწავლა დამთავრდა, ზარი დაირეკა, ისე როგორც ქარხანაში რაღაც ფიქსირებული დრო აქვს და ასე შემდეგ, ხო? მაგრამ საქმე იმაშია, რომ თანამედროვე ქარხანაში აღარ არის საჭირო ამდენი ადამიანი. იმიტომ რომ აი ხანდახან ამბობენ კიდეც, რომ აი საქართველოში ჩვენ გვჭირდება ქარხნები, რომ ადამიანები დავასაქმოთ, მაგრამ საქმეც იმაშია, რომ ქარხანა ფაბრიკა აღარ არის ადამიანის დასაქმების ადგილი, მასიური დასაქმების ადგილი. ეს რომ თანამედროვე ქარხანაში შეიძლება იყოს 10,000-ობით რობოტი და რამდენიმე ინჟინერი, ანუ ადამიანი, რომელსაც შეუძლია აი ამ ტექნიკის მართვა, გაუმართლობების აღმოჩენა, მისი შეკეთება და ასე შემდეგ. აი ამიტომ არის დღეს ბევრი საუბარი იმაზე, რომ აი საინჟინრო პროფესიები, ტექნოლოგიებთან დაკავშირებული პროფესიები, აი ამ პროფესიების არის მომავალი. ხო? იმიტომ რომ აი ესეთი მექანიკური შრომა, სადაც არ არის საჭირო კრეატიულობა, სადაც უბრალოდ შენ რაც გითხრეს, სადაც დაგხვდეს აი შენ სამუშაო ადგილზე, შენ ამ სამუშაოს ასრულებ, ესეთი სამუშაო სულ უფრო ნაკლები იქნება, იმიტომ რომ სადაც არის მექანიკური შრომა, მისი ჩანაცვლება ტექნოლოგიებით შედარებით მარტივად შეიძლება. ანუ სადაც სამუშაო, რომლის გასაკეთებლადაც ფიქრი ნაკლებად არის საჭირო, ეგეც სამუშაო სულ უფრო ნაკლები იქნება, იმიტომ რომ ამას რობოტი უფრო ხარისხიანად გააკეთებს ახლო მომავალში. ხო? და შესაბამისად იცვლება ეს ჩვენი გარემოც და აი აბსოლუტურად განსხვავებული მოდელები ჩდება დასაქმების, ხო? Ну, ერთ-ერთი შეიძლება აი ეს უბერის შემთხვევა, ანუ ამას ეძახიან დაშეირებულ ეკონომიკას პირობითად. ახლა რა ხდება უბერში, ხო? როგორც იცით, ეს არის აპლიკაცია, რომელიც ერთი მხრივ ადამიანმა შეიძლება დააყენოს, ადამიანმა, რომელსაც მანქანა ყავს, დააყენოს თავის მანქანაში ეს აპლიკაცია და გახდეს პირობითად უბერის თანამშრომელი. ანუ თუ კი აქამდე, როცა ადამიანი იწყებდა სამსახურს, მასთან იდებოდა კონტრაქტი, სადაც რაღაცა გაწერილი იყო მისი უფლებამოვალეობები, სამუშაო საათები და ასე შემდეგ, ხო? აი ამ შემთხვევაში ეს რაღაცა ფიქსირებული სამუშაო საათები ამ ადამიანს არ აქვს. უბრალოდ მას აქვს აპლიკაცია და როცა სურვილი აქვს, ასე ვთქვათ, ტაქსის ძღოლად იმუშავებს თავისუფალ დროს. და მეორე მხრივ არის მომხმარებელი, რომელსაც ჭირდება ტაქსი, ის აპლიკაციაზე იტყვის, მონიშნავს ადგილს, სადაც უნდა მისვლა, მობილური თვითონ ხვდება სადაც დგას და აი მანქანა მას მოემსახურება. აი ეს ადამიანი, რომელიც პირობით თანამშრომელია უბერის, მას მოემსახურება. ანუ საინტერესო ის არის, რომ მიუხედავად იმისა, რომ უბერს არც ერთი მანქანა არ ყავს ტაქსის, ხო? ის არის უდიდესი ტაქსის მსოფლიოში ერთ-ერთი უდიდესი ტაქსის კომპანია. იმიტომ რომ მისი თანამშრომლები, პირობით თანამშრომლები თავისი მანქანებით მოდიან უბერში სამუშაოდ. ეხლა ამ უბერის თანამშრომლის ინტერესი რა არის, ხო? ანუ ადამიანს თუ ჭირდება რაღაცა თანხა,
თქვათ ამერიკაში, მან შეიძლება ბანკიდან ისეს ხოს და მაშინ პროცენტით ექნება დასაბრუნებელი, შეიძლება მეგობრებს ან ნაცნობებს გამოართვას. Ну, в общем, тоже процент из гаражи, მაგრამ მაინც იქნება დასაბრუნებელი, მაგრამ შეიძლება აი ესეთი დაშეერებული ეკონომიკის ფარგლებში თქვას, რომ აი მოდი მე ცოტახანი ვიმუშავებ და ამ ცოტახანი მუშაობის შედეგად გამომიმუშავებ იმ თანხას, რამდენიც მჭირდება და ეს თანხა შემდეგ არავისთან არ მექნება დასაბრუნებელი. ხა მე აქ ესეთი მაგალითი მოვიყვანე, იმიტომ რომ Uber-ი ესეთი ერთ-ერთი ყველაზე ნათელი მაგალითია, მაგრამ აი იგივე პრინციპით მუშაობს Airbnb-ც, ხო? ანუ მე შეიძლება მაგ ბინა, რომელშიც შეიძლება მთელი სახლი კი არა, მაგალითად ერთი ოთახი გავაქირაო და თან გავაქირაო მაშინ, როცა ეს ჩემთვის არის მოსახერხებელი, ხო? ანუ შეიძლება ესე თქვა, რაც კომპანიას არ გადაუცე ეს ჩემი სახლში ერთი ოთახი, თქვა თელი წლით, ხო? ანუ მარტო იმ დროს, როცა მე ამის სურვილი მაქვს, აი შემიძლია დროებით გადავცე. ხო, ანუ ეს მაგალითები, თქვა მე რომელიც მომყავს, აი თქვა Uber-ის, ხო, აი ჩვენთანაც არის მსგავსი ტაქსი კომპანიები. ჩვენ შემთხვევაში ეს მაინც არის ძირითადი დასაქმების სფერო იმ ადამიანის, ხო? მაგრამ აი მაგალითად ამერიკაში, ხო, ეს არის ბევრისთვის პარალელური შემოსავლის წყარო და არა თქვა მუდმივი შემოსავლის წყარო, ხო? ანუ ესე იგი დაშერებული ეკონომიკის ფარგლებში ადამიანი პირობითად რაღაცა დროით ხდება კომპანიის ასე თქვა თანამშრომელი, ხო? ეს მაგალითი მოიყვანე, იმიტომ რომ ძალიან იცვლება ჩვენი სამყარო. აი დღეს მაგალითად საუბრობენ იმას, რომ ის სტუდენტები, ვინც ახლა დაამთავრებენ უნივერსიტეტს, სავარაუდოდ ისინი ცხოვრებაში რამდენჯერმე შეიცვლიან პროფესიას. ხო, შეიძლება ერთდროულად ადამიანი მუშაობდეს რამდენიმე სამსახურში, აი ესეთი დაშერებული ეკონომიკის შემთხვევაში, ხო? ანუ მე ვიცნობ ადამიანებს, რომლებიც თქვათ მუშაობენ პროგრამისტად ერთ კომპანიაში, მაგრამ პარალელურად კიდევ რამდენიმე შეკვეთაზე მუშაობენ, ან შენ შეიძლება სულაც ამ ტექნოლოგიების სფეროში არის სხვადასხვა ონლაინ პლატფორმები, სადაც არის შეკვეთები და შენ კონტრაქტი კი არ ქონდეს გაფორმებული დამსაქმებელთან. არამედ როცა შენ გაქვს ამისი დრო და სურვილი, აი მომენტში თქვათ ესე დისტანციურად სიტყვაზე დასაქმდე და დისტანციურად იმუშაო და როცა შესაბამისად შენ თვითონ მართო შენი ასე ვთქვათ დღის განრიგი თავიდან ბოლომდე, ხო? Ну, საერთოდ იმაზე არის საუბარი, რომ ცოტახანში აღარ იარსებებს მძღოლის პროფესიაც, იმიტომ რომ ტექნოლოგიები ისე ვითარდება, რომ საუბარია იმაზე, რომ მალე იქნება მანქანები მძღოლის გარეშე. ხო, ეს არის ერთ-ერთი მაგალითი კიდე იმისა, რომ ანუ ძღოლის პროფესია ეს არ არის კრეატიული პროფესია, ეს არ არის პროფესია, რომელსაც ჭირდება დიდი გონებრივი ასე თქვა რესურსები და შესაბამისად მისი ჩანაცვლება შეიძლება ტექნოლოგიით. აი მაგალითად ელონ მასკი ამბობდა, რომ ადამიანი იმდენად ემოციური არსებაა, რომ პასუხისგებლობა იქნება ესეთ ემოციურ არსებას, ესეთი რთული საქმე და ადამიანების სიცოცხლე ჩავაბაროთ, ხო? ანუ ძღოლზე არის საუბარი, რომ ტექნოლოგია თქვათ არ დაიღლება, არ დაარღვევს არასდროს წესებს, იმიტომ რომ რაც არის ჩადებული პროგრამაში, თქვათ იმას ზუსტად შეასრულებს. და საუბარი იმაზე, რომ აი თქვათ რა მოხდება, როცა სულ უფრო და უფრო მეტი პროფესია ჩანაცვლდება ტექნოლოგიით, ხო? როცა რობოტების რაოდენობა მოიმატებს. Ну фактია, რომ მანქანას ადამიანზე უკვე შეუძლია მანქანის აწყობა. არ დაიღლება, ასე ვთქვათ, გაფიცვას არ მოუწყობს დამსაქმებელს,
არ მოითხოვს ასე არ ჭირდება მას დასვენება და შვებულება და ასე შემდეგ და უკვე მიდის ამაზე ფიქრი რომ ესეთ პირობებში თქვა როგორ უნდა შეიცვალოს სამყარო აი ესეთი პირობების შემთხვევაში და აი რომ წარმოვიდგინოთ ესეთი შემთხვევა რომ არის თქვა ქარხანა რომელიც უშვებს მანქანებს ხო და რაც დრო გადის, მათთვის მით უფრო და უფრო ხელსაყრელია, რომ ადამიანები ჩაანაცვლონ მანქანებით. და რაღაც მომენტში მივიდნენ იქამდე, რომ არც ერთი ადამიანი ამ ქარხანაში აღარ მუშაობს, ხო სრულად, თქვათ, მანქანები აწყობენ მანქანებს და მხოლოდ რამდენიმე, ასე თქვათ, ინჟინერია. შესაბამისად, ადამიანებს აღარ უხდიან ხელფასს, ხო? მაგრამ თუ ყველა ქარხანა ესეთ პრინციპზე გადავა, მაშინ ვიღას ექნება ფული მანქანის ყიდვის, ხო? ანუ ინდუსტრია განვითარდა, უშვებს პროდუქტს, მაგრამ არავის არ აქვს ხელფასი და ვერავინ ვერ ყიდულობს ამ პროდუქტს. და ამიტომ უკვე არის საუბარი იმაზე, რომ მოდი რობოტებს გადავახდევინოთ გადასახადები და რობოტების მიერ გადახდილი გადასახადები მერე დაურიგოთ ადამიანებს. ამაზე ბევრი წელია მიდის საუბარი, რომ მაგალითად ქარხანაში თუ არის რობოტი, თითო რობოტის წილ გადაიხადოს რაღაცა გადასახადი ამ ქარხანამ, შესაბამისად შეიქმნას მე რაღაცა ფონდი, სადაც ეს თანხები აკუმულირდება და თითო ადამიანს დაბადებიდან კონდეს რაღაცა გარანტირებული შემოსავალი. ხო და ეს შემოსავალი ფარავდეს მის ძირითად საჭიროებებს, რო თქვა რაღაცა ყובה, ცხოვრების პირობები და ასე შემდეგ და მეორე ადამიანმა გადაწყვიტოს თვითონ რომ ამაზე მეტი თანხა თუ ჭირდება, მაშინ კიდევ დაიწყებს პარალელურად მუშაობას ამ შემოსავლის პარალელურად თუ არა და იტყვის რომ აი ეს მე რაც მაქვს ეს საკმარისია და რა ვიცი აი მე ციგნის წერა მინდა ნახატების ხატვა მინდა და აი დავუძებდი და ჩემთვის რაც ჩემ საყვარელ საქმეს გავაკეთებ ხო ეს არ უნდა აგვერიოს უმუშევრობის გადასახადში ხო ან უმუშევრობის გადასახადი ეს არის როცა ადამიანი სანამ არ მუშაობს მაშინ იღებს აქ არის საუბარი იმაზე რომ მუშაობს არ მუშაობს ეს გარანტირებული თანხა კონდეს ყველას განურჩევლად და პლუს ამისა ადამიანს შეიძლება თუ მას აქვს სურვილი კიდე დამატებითი ასე ვთქვათ შემოსავალი მიიღოს და სხვა სხვა ქვეყნებში ტარდება ესეთი ექსპერიმენტები და საუბარი იმაზე რომ აი ადამიანებს სულ აქვს რაღაც ეს ფიქრი იმაზე რომ აი ეს თავისუფალი დრო რომ მქონდეს ვთქვათ აი ესეთ პროექტს გამახორციელებდი ესეთ რამეს გავაკეთებდი მაგრამ აი რომ წამოვიდეს სამსახურიდან მე და მე ეს ჩემი პროექტი ან იდეა რო არ იმუშაოს მე რას ვიზამ თქვათ აღარ მექნება ფული ელემენტარული რამისაც კი და აი ატარებენ ექსპერიმენტებს რომ როგორ შეიძლება ამ სისტემამ ასე თქვათ იმუშაოს და გამართლებს თუ არა ეს სისტემა ხო ანუ ჩვენ თქვით რომ ადამიანს რომ მანქანა შეუძლია ადამიანზე უკეთ იმუშაოს ანუ არ დაიღლება შეცდომას არ დაუშვებს და ასე შემდეგ, მაგრამ ადამიანს შეუძლია პროცესების გაუმჯობესება, ხო? ანუ არ შეუძლია მანქანას ვერ იყვის მანქანა, რომ აუ მაგარი იდეა მომივიდა და მოდი აბა ეს რაღაცა სხვანაირად გავაკეთოთ. ან აი ესე რომ გავაკეთოთ, აბა მოდი ვნახოთ რა მოხდება, ხო? აი აქ მაგ მოყვანილი გამოსახულებაზე ჩანს ციგნის აბეშთ პრესი, რომელიც გამოიგონა როგორც ვთქვით გუტენბერგმა, მაგრამ ყველაზე საინტერესო ის არის რომ გუტენბერგს პრესი არ გამოუგონებია. ანუ პრესი არსებობდა მანდამდეც, პრესი იყენებდნენ მანამდეც სხვადასხვა სამუშაოს შესრულებისას. უბრალოდ გუტენბერგის შემთხვევაში მოხდა ის, რომ მან პრეს, რომელიც არსებობდა მანამდე, აბსოლუტურად განსხვავებული დანიშნულება მოუფიქრა, რომ თქვა, რომ აი მოდი პრესით თქვა რაღაცა იქ ზეთი კი არ გამოვხადოთ ზეთის ხილისგან. არამედ მოდი პრესით ვცადოთ წიგნების დაბეჭდვა. ხო, მანამდე იცით, რომ წიგნები ხელით იწერებოდა და ამან უდიდესი გადატრიალება მოახდინა, ხო? აი ამაზე არის ზუსტად საუბარი, რომ მანქანას არ შეუძლია იყოს
კრეატიული. მანქანას არ შეუძლია ახალი პროცესი გამოიგონოს, ხო? Da, mai dres saubaria bevri khelonul intelektze, ro ra aris khelonul intelekti, ai ras izams da rogor izams, ekha. Printsipshi am khelonul intelektis ganvitarebashi eseti sami etapi sheleba gamoqot pirobitat, kho? Nu tavidan tkves ro ai mankana programa pirobitat romansats ver gaarcheva adamianisgan ak saubari ara garignul mzgavsebaze aramed ai magalitat me tu davelaparake programas da im programam ise gamtsa pasukhebi ro me ver gavik mets ekhla adamians velaparakebt programas sheizloba chavtvalot ro mat intelekti ertmens gautulda da nu mere esis programebi sheikhna amaze velaparakebt da თქვენ რა არა კი პროგრამას შეუძლია ლაპარაკი, მაგრამ ინტელექტი არ აქვს მაინც. მე რა თქვენ რო აი მანქანა რომელსაც უბრალოდ ლაპარაკი კი არ შეუძლია, სწორი გადაწყვეტილების მიღება შეუძლია, ანუ აქ რაც ბევრი არჩევანი და რაღაცა ლოგიკით იქიდან სწორ გადაწყვეტილებას მიიღებს. ვიტყვით რომ მას შეუძლია მის ინტელექტი გაუთანაბრდა ადამიანის ინტელექტს. Ну, ესეთი პროგრამებიც არსებობს. Მე თქვენ რა არის, აი ესეთ პროგრამაში წინასწარ არის ჩატვირთული ყველა შესაძლო ვარიანტი და ის ერთ-ერთს იჩევს ეს მანქანა აქედან. ესეც ვერ იქნება ვერ ჩავთვლით რომ ის ინტელექტი გაუთანაბრდა ადამიანის ინტელექტს. Და მე თქვენ რა არის, აი მანქანას როდესაც შეუძლია დამოუკიდებლად სწავლა დამოკიდებით რა რაღაც ინფორმაციას მივაწოდებთ და ამ ინფორმაციიდან თვითონ გააკეთებს მას რა ქვია რაღაცა დასკვნებს გამოიტანს და თვითონ ისწავლის ხო აი ვიტყვით რომ ესეთ მანქანას აქვს უკვე ნამდვილად ინტელექტი და აი ეს ეტაპიც გადავლახეთ მაგრამ მაინც ვიტყვით რომ პროგრამას ინტელექტი აქვს ნუ პირ ადამიანისგან ხო აი ცნობილი ტურინგის ტესტი არის ტურინგის ტესტად წოდებული ესეთი მათემატიკოსი ხო ტურინგი აი ხა სხვა შორის თორშტები 10 ფუნტიანზე ინგლისში დაბეჭდეს ინგლისელი მათემატიკოსი იყო მისი გამოსახულება და მან ესეთი რამე თქვა რომ აი წარმოვიდგინოთ რომ არის ადამიანიო რომელიც ფურცელზე რაღაც ტექსტს წერს შეაცურებს კედლის იქით და იქ მეორე მხარეს არის ადამიანი და ამან პასუხი დაუწერა, ამან რაღაცა დაწერა კიდე რაღაცა, იქიდან პასუხი მოვიდა და ხედავს ამას, რომ აი შედგა დიალოგი, ხო? ადამიანსა და ადამიანს შორის ეს გასაგებია და ამაში გასაგებია არაფერი არ არის. და მეორე, აბა მოდი ვნახოთ ამას შეაცურა ტექსტი მაგიდის ქვეშ და იქიდან თქვათ ნუ რაღაცა შეიყვანეს კომპიუტერში, კომპიუტერმა რაღაც პასუხი დაწერა და ეს პასუხი დაუბრუნეს, ანუ ამ შემთხვევაში ვერ ხედავს ვის ელაპარაკება ადამიანი და შემდგომში ელაპარაკება კომპიუტერს. და როცა ეს ადამიანი ვეღარ გაარჩევს, რომ ამათ შორის ხო ესე თანაბრად დამაჯერებელი პასუხები იქნება, რომ როდის კომპიუტერს ელაპარაკა და როგორ როდის ადამიანს ელაპარაკა, მაშინ შეიძლება ვთქვათ, რომ მათი ინტელექტები ერთმანეთს გაუტოლდა, იმიტომ რომ კომპიუტერსაც შეუძლია ისეთი პასუხების გაცემა, როგორსაც შეუძლია ადამიანს. ხო და ნუ დღეს ესეთ სისტემებს ქვია chatbot სისტემები, ბოლოს ამაზეც ვილაპარაკებ, მაგრამ ამ ვერ ვიტყვით, რომ ამ შემთხვევაში ადამიანისა და კომპიუტერის ინტელექტი გათანაბრებულია, იმიტომ რომ ამაზე ბევრი დისკუსია იყო. უბრალოდ ამ კომპიუტერში წინასწარ არის გაწერილი, რომ აი ესეთ შეკითხვაზე ესეთი პასუხი უნდა გასცე, ესეთ შეკითხვაზე ესო და რაღაც დიდი მონაცემთა ბაზა არის, სადაც ეს პასუხები წინასწარ არის მოგროვილი და ადამიანი უბრალოდ წინასწარ შერჩეულ პასუხს იღებს და აქ არ არის ინტელექტი, ხო? აი შეგიძლიათ მე ნახოთ ფილმი ექს მაკინა, რომელშიც ზუსტად აი ეს ტურინგის ტესტი არის გათამაშებული, აი ამ ფილმში არის რობოტი და რობოტის შექმნელმა ისე შექმნა ეს რობოტი, რომ ნუ სახეზე ემოციები გამოისახოს, მაგრამ ამავე დროს პირდაპირ ხედავდე, რომ მე ახლა ვეურთიერთები რობოტს და ერთ-ერთი თავის თანამშრომელი მოიწვია თავისთან, გააცნო ეს რობოტი და აინტერესებდა, რომ დააჯერებს თუ არა რობოტი ადამიანს, რომ ისიც ადამიანურია, რომ მასაც აქვს ემოციები და თავისი რაღაცა
არ ვიცი, ფიქრების იზმრები და სურვილები და ასე შემდეგ და აი შეგიძლიათ ნახოთ ეს ფილმი და ნახოთ რა გამოვიდა, დააჯერა თუ არა რობოტმა ადამიანს, რომ ის ისეთივია როგორც ადამიანი. ხო? Ну, თქვით რომ ეს ჩეტბოტები შემთხვევაში კი შეიძლება იქ რაღაც ხელოვნური ინტელექტი რაღაც ტექნოლოგიები იყოს ჩართული, მაგრამ მას ინტელექტი არ აქვს. Мере თქვენს რო აი მანქანა რომელსაც ლოგიკური მსჯელობა შეუძლია, ხო, ლოგიკური გადაწყვეტილების მიღება შეუძლია. აი აქ სურათზე თქვენ ხედავთ კომპიუტერს, რომელსაც ჰქვია Deep Blue და 90-იან წლებში მოეწყო ჭადრაკის მსოფლიო ჩემპიონატი კომპიუტერსა და ადამიანს შორის. ანუ კასპაროვს იმ დროინდელ მსოფლიო ჩემპიონს ჭადრაკში შესთავაზეს, რომ მოდი ჭადრაკის ტურნირის ყველა წესების დაცვით მოვაწყოთ ეს ტურნირი, სადაც შენ ეთამაშები პროგრამას. და პირველი ეს ჩემპიონატი როცა მოეწყო, მოიგო ადამიანმა და მაშინ კასპაროვმა რაღაცებ წერდნენ, რომ ვერასდროს ვერ მოუგებს კომპიუტერი ადამიანს ჭადრაკში, იმიტომ რომ ეს საკმაოდ კომპლექსური ის არის თამაშია და აი დიდი როლი აქვს, თქვათ, რაღაც ისეთ ადამიანურ მომენტებს, როგორც არის ინტუიცია, რაღაცა მიგნება და ანუ ასე შემდეგ და ასე შემდეგ. მაგრამ ერთი წლის მერე მოეწყო შემდეგი ჩემპიონატი და ამ Deep Blue მოიგო. და მაშინ თქვენს რომ აი ეს ზღვარი გადალახულია და ვეღარას დროს ადამიანი ვეღარ მოუგებს ჭადრაკში კომპიუტერულ პროგრამას, რომ აი აღიარეს, რომ კომპიუტერული პროგრამა ჭადრაკში ადამიანზე უფრო ძლიერია. და ამაზე ასე თქვა შეთახვდნენ. ხო? და კიდევ ერთი, ანუ აქაც ამ შემთხვევაშიც გასაგებია, ხო, ეს პროგრამა როგორ მუშაობს, რომ მას წინასწარ არის მასში ჩადებული სხვადასხვა სულები და ამ სულების ანალიზით ის იღებს გადაწყვეტილებას, რომ რომელი სულა უნდა ავირჩიო ეხლა, რომ მე ასე თქო საბოლოო ჯამში მოგებული აღმოჩნდე მე პროგრამა. ხო? ის ახალ სულებს არიგონებს მას ის მიყვება აი იმ სულებს, ვრდ იმ სულებიდან რომელიც მასშია ჩადებული ირჩევს საუკეთესოს. და თქოს რომ კი ბატონო ჭადრაკს უგებს, მაგრამ ინტელექტი მას არ აქვს, იმიტომ რომ ისევ იმონაცემს ამუშავებს. და შემდეგ მანქანა რომელსაც დასწავლა შეუძლია, ეს არის თამაში Go, რომელშიც იმდენად ბევრი სულები არის, იმდენად ბევრი შესაძლო ვარიანტი არის სულების. ანუ ჭადრაკში დათვლილია საბოლოო ჯამში რამდენი სულა შეიძლება იყოს აი ამ დაფაზე ამ ფიგურებით, ხო, რაღაც ციფრი გამოდის, მაგრამ რაღაცა სასრულებდება და აქ ჯეჯობით ვერც დაითვალეს რამდენი სულა შეიძლება იყოს. ამიტომ ყველა შესაძლო სულის პროგრამაში შეტანა შეუძლებელი იყო. ამიტომ შექმნეს აი ეს რასაც ხელოვნური ინტელექტის მანქანურ დასწავლას ეძახიან ალგორითმი, რომელიც აანალიზებდა რა ტიპის სტრატეგიები, რა სულების თანამიმდევრობებს მიყვავართ მოგებისკენ. ხო, ანუ თავიდან პროგრამამ არაფერი არ იცოდა და შემდეგ აი თამაშის ჩატვირთეს მასში სხვადასხვა თამაში, შემდეგ ეთამაშებოდა მას ადამიანი და აი ამით ის სწავლობდა ასე თქვათ საუკეთესო სტრატეგიებს და შესაბამისად უკვე არა კონკრეტულ სულას ირჩევდა ბანკიდან, არამედ მომგებიან სტრატეგიებს არგებდა იმ კონკრეტულ სიტუაციას, რომელშიც ის იყო და საბოლოოდ მან მოუგო ადამიანს ეს გოს თამაში, ხო? აი აქ საინტერესო ის არის, რომ მიუხედავთ იმისა, რომ მან მოუგო ადამიანს გოს თამაში, ხო, ჩვენ მაინც ვერ ვიტყვით, რომ ამ პროგრამას აქვს ინტელექტი, იმიტომ რომ ამ პროგრამას შეუძლია მარტო გოს თამაში, შეუძლია თავისი შედეგის გაუმჯობესება, იმიტომ რომ ყოველი ახალი თამაშის შემდეგ რაღაც ახალ აღმოჩენებს და ახალ ჩანაწერებს ჩდება მასში და რა თქვა თუ რაღაცა თუ პირველი პარტია შეიძლება რაღაც 5 საათში მოიგო პირობითად, მეორე შეიძლება უკვე 1 საათში მოიგოს, ხო, იმიტომ რომ მეორე უფრო დახვეწოს ეს. მაგრამ სხვა ვერცერთ თემაზე ჩვენ მას ვერ დაველაპარაკებთ. ხო, ეს არის პროგრამა, რომელსაც შეუძლია მხოლოდ ჭადრაკის თამაში.
gost tamashi da meti araperi, kho? Ai ram ganapiroba am khelonur intelektis shekhna da aimaze zaan bevri saubari ar va es rats momovlis tekhnologiebi ari dakavshirebuli am khelonur intelektan, kho? Anu akats unda gvaxsovdes is ro ki vtkvat ra asa vezakhit mas khelonur intelekts ki vezakhit mas samankanur dastavlas, mara saciroa adamiani romelits am programas sorat mumartos. Chaturstavs mos monatsemebs shiapasebs am monatsemebs da ase shemdeg ai eseti magaliti shemizlia moiqvano ro ambuben ro es khelonuri intelekti zan kargat mushobs samedicino sferoshi rom uketesat sheuzlia garkouli fotodan amoitsnos ragatsa daavatepa kho magram sakme imashia ro ai rotsa ეს პროგრამა ამ დაავადების ამოცნობაზე მუშაობს, მას არანაირი წარმოდგენა არ აქვს ადამიანების ორგანოებზე, ხო? მასში უბრალოდ ბევრი ინფორმაცია ჩატვირთეს და იქიდან რაღაცა თავის დასმას აკეთებს. Და ამბობენ იმას, რომ პროგრამას დამოუკიდებლად არ შეუძლია გადაწყვეტილების მიღება, ის მხოლოდ ადამიანს გარკვეულ მინიშნებას აძლევს, რომ აი აქ შეიძლება იყოს ეს დაავადება და მე ადამიანი იღებს გადაწყვეტილებას. ანუ ექიმი ტექნოლოგიების გარეშე, ხო, ნაკლებად ეფექტურია და ტექნოლოგია ექიმის გარეშე მარტო გადაწყვეტილებას ვერ იღებს. ანუ მხოლოდ ადამიანი და ტექნოლოგია როცა არის ერთად, მაშინ არის ის ასე ვთქვათ, ყველაზე უფრო ეფექტური. Და შესაბამისად, ხო, აი ამ ტექნოლოგიებთან დაკავშირებული პროფესიების მნიშვნელობა ზუსტად ამაში არის, ხო, რომ აი ამ ორი რაღაცის გაერთიანებით ჩვენ ვიღებთ, ანუ მარტო ტექნოლოგია არა, ადამიანის ტექნოლოგიების გარეშე ვერ იქნება ისეთი ძლიერი და ეფექტური, მაგრამ ორივე ერთად, ხო, გაცილებით უფრო ეფექტურები არიან. Da, თვითონ აი ამ ტექნოლოგიების ხელოვნური ინტელექტთან დაკავშირებული ტექნოლოგიების განვითარება განაპირობა დიდმა მონაცემებმა, ხო? ანუ მონაცემები, რომელსაც ჩვენ ვაგროვებთ, დღითიდღე იზრდება, მათი მოცულობა იმდენად დიდია, ეხლა მონაცემში რა გულისხმობ, ხო? ანუ ადრე როცა ადამიანი რაღაცას წერდა, ქაღალდის ფურცელზე წერდა და იმისი გაანალიზე, რო გაგიანალიზებინა ყველა ნაწერი, უნდა დამჟდარიყავი და წაგეკითხა, ხო? მაგრამ დღეს ჩვენ როცა ერთმანეთს რაღაცას წერთ, ან წიგნები როცა გამოიცემა, სანამ წიგნი გამოიცემა, მისი აკრეფა ხდება კომპიუტერში და არსებობს ელექტრონული ვერსიები აი ამ ტექსტების, ხო? და ეს ელექტრონული ვერსიები იმდენად ბევრი არის, რომ მათი გაანალიზება შეუძლებელია ადამიანის მიერ, მაგრამ შენ თუ გაქვს პროგრამა, რომელშიც შეიძლება რაღაც ამოცანები დაუსახო, ამ პროგრამამ შეიძლება რაღაცა კანონზომიერებებით კი აღმოაჩინოს აი ამ იმაში, რა ქვია, ამ ტექსტებში და აი აქ მაქვს ესეთი მაგალითი მომყვანილი, Google-ს ჰქონდა ესეთი პროექტი და აქვს Google Books, რომლის ფარგლებშიც მათ სრული ჰქონდათ, რომ ყველა ის წიგნი, რომელიც დაბეჭდილა და რომელსაც აღარ არის ავტორუფლებები, ანუ მათი დაკოპირება ავტორუფლების გარეშე არის შესაძლებელი, მოდი დავასკანეროთ და ინტერნეტში განვათავსოთ. და შესაბამისად, უმრავი წიგნი აქვს დასკანერებული, რომელიც უბრალოდ დასკანერებული კი არ არის იმიჯების სახით, არამედ შიგნით ტექსტში შეგიძლია ამ წიგნების ძიება განახორციელო და აი ესეთი პროგრამა არის Gram Viewer, რომელითაც შეგიძლია ამ ტექსტებში გარკვეული კვლევები ჩაატარო და აი მე ავკრიფე სიტყვები სიყვარული და ფული და ჩანს, რომ აი 1800 წელს წიგნებში უფრო მეტჯერ იყო სიყვარული ნახსენები ვიდრე ფული. აი მე ხედავთ, რომ რაც სიყვარულის ინტერესი წიგნებში სიყვარულთან დაკავშირებით იზრდება, აი ფულთან დაკავშირებით მცირდება და აი ეგ არის სადაც 1910 წელი, სადაც მოხდა ეს გარდატეხა, რომ აი ადამიანებს უფრო აინტერესებთ ფული, წიგნებში ყოველ შემთხვევაში უფრო ხშირად არის ნახსენები ვიდრე სიყვარული. ხო, და ნუ მე აი 90-იან წლებში ეს სიტუაცია ისე იცვლება და აი ისე სიყვარულზე ინტერესი იმატებს, ხო? ანუ ეს რო გაიკეთებინა ადრე, უნდა დამჟდარიყავი და ყველა ბევრ ადამიანს ყველა წიგნი წაიკითხა და თვითონ წიგნიდან ამოეწერა სიტყვები სიყვარული და ფული და აი ესეთი სახით ჩაიტარებინა თქვათ ესეთი კვლევა, ხო? ანუ დღეს ჩვენ ვიმყოფებით, ჩვენ სულ უამრავი მონაცემებია, ამ მონაცემების დამუშავება ადამიანს არ შეუძლია
მას ამ მონაცემების დატა დასამუშავებლად ჭირდება თქვენი პროგრამები და აი ზუსტად აი ამ საფუძველზე გაჩნდა ხელოვნური ინტელექტი, ხო? ხელოვნური ინტელექტი ეს არის ჭკვიანი პროგრამები, რომლის საშუალებითაც შეგვიძლია, რომელსაც შეგვიძლია რაღაცები ვასწავლოთ, აი როგორც გოს თამაშის შემთხვევაში იყო და უფრო მეტიც ვთქვათ, რაღაცები გამოანალიზოთ, ხო? და აი ამას ქვია ხელოვნური ინტელექტი. ხა რაღაცებს გადავახტები, რომ ეს რა ქვია, ჩავიტიო ჩემ დროში, ხო? ნუ რა ტიპის კომპეტენციები იქნება საჭირო მომავალში, ხო? ნუ ეს არის კოდინგი, პროგრამული ენების შესწავლა, ახალი ენის შესწავლას გას. Ну, აი ხშირად ამბობენ, რომ როგორც ვთქვათ, ადამიანი სწავლობს ინგლისურს და სწავლობს ინგლისურს, იმიტომ რომ ესენა ბევრ რამაში დაეხმარება, შეიძლება ხა დრო მოვიდა, რომ ინგლისური კი არ ვისწავლოთ, ვისწავლოთ პროგრამული ენები, იმიტომ რომ იმ სამშოვს დის ნაწილს, რომელსაც ახლა ადამიანი აკეთებს, როგორც თქვით, მომავალში გააკეთებს პროგრამა სხვადასხვა და ამიტომ მე მჭირდება ვიცოდე ამ პროგრამასთან სასაუბრო ენა, რომ კარგად აუხსნა რა უნდა გააკეთოს, როგორ უნდა გააკეთოს და ამისთვის მე დამჭირდება კომპიუტერულ კოდთან მუშაობა და ეს არის იმდროინდელი ნიუ-იორკის მერის მაიკ ბლუმბერგის ტვიტი, რომელიც შეიძლება კიდევ 2011 წელს დაწერა, ფაქტობრივად 10 წლის წინ, მან თქვა, რომ აი მომავალ წელს მე დაუთმობ კომპიუტერული კოდის შესწავლას. ხო? და რაცა დაუსვეს მას ბევრი კითხვები ჟურნალისტებმა, რომ რატო არის საჭირო, როგორ არის საჭირო, ხო, ანუ აი აქ არის ზუსტად ხაზგასმულის, რომ ინტერესი ამ ტექნოლოგიების მხრივ იზრდება, რომ აი როგორც მე ვთქვი, თუკი დღეს ადამიანი ხშირად სხვა ადამიანს აძლევს რაღაც დავალებას ან მიჩნევას, აი იგივე ჩვენ მომავალში მოგვიწევს კომპიუტერთან მიმართებაში და უნდა ვიცოდეთ მათი ენა, რომ აი ეს შევძლოთ, ხო? ეს არის კიდე ერთი მაგალითი, 2014 წელს ამერიკის პრეზიდენტი ბარაკ ობამა დაესწრო ესეთი ღონისძიებარი კოდის ერთი საათი, როცა ახალგაზრდები მიდიან სხვადასხვა სპეციალობის თავის თანატოლებთან და ეუბნებიან, რომ აი მოდი მე 1 საათის განმავლობაში აგიხსნი როგორ მუშაობს კომპიუტერული კოდი და შენ 1 საათში შეძლებ პატარა კოდის დაწერას და ეს ბავშვები მივიდნენ ამერიკის პრეზიდენტთან, ასწავლეს კოდის დაწერა და ამერიკის პრეზიდენტმა რაღაც მარტივი პატარა კოდი დაწერა და მაშინ ჟურნალისტებმა თქვეს, რომ ეს არის ამერიკის შეერთებული შტატების ისტორიაში პირველი პრეზიდენტი, რომელმაც თავის ხელით დაწერა პროგრამული კოდი, ხო? ანუ ამითაც ცდილობდნენ ხაზი გაევლოთ, რამდენად მნიშვნელოვანია და საჭიროა აი კომპიუტერულ კოდთან მუშაობის უნარების, ასე ვთქვათ, შესწავლა, ხო? და გარდა ამ კოდთან მუშაობის, ანუ კომპიუტერთან თავის ენაზე დალაპარაკების მნიშვნელობისა, ძალიან მნიშვნელობაა კრეატიულობა, ხო? ანუ აი ადამიანს აქვს ნიჭი იმისა, რომ შექმნას, შეიმუშაოს რაღაცა ისეთი, რაც მანამდე არ არსებობდა. ხო? და მომავალში დიდი, ასე ვთქვათ, მოთხოვნა იქნება კრეატიულ თანამშრომლებზე. რომელსაც რა დავალებას მისცემ, უბრალოდ იმას ბრმად კი არ გააკეთებენ, არამედ რომელსაც შეეძლებათ რაღაცა ახალი შექმნა, შემუშავება და ასე შემდეგ. ხო, ну, კიდე ერთი ნიჭი, რომელსაც თქვათ საუბრობენ, ან უნარი, უფრო სწორედ, რომელსაც საუბრობენ, ის იქნება დიდი რაოდენობის ინფორმაციის მართვა, ანუ ჩვენს ირგვლივ ინფორმაციის რაოდენობა იზრდება და სულ უფრო და უფრო საჭირო ხდება და აუცილებელი აი ამ დიდი რაოდენობის ინფორმაციის მართვა. თუ ადრე იყო ინფორმაციის დეფიციტი, აი მაგალითად არსებობდა იშვიათი წიგნი და თქვათ რაღაც იზეპირებდნენ ამ წიგნებს, სწავლობდნენ, იმიტომ რომ მეორე ჯერ შეიძლება ის წიგნი ხელში აღარ ჩაგვარდნოდა და ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანი იყო, რომ ეს კონტენტი სრულად გწოდნოდა, ხო? დღეს უკვე უფრო მნიშვნელოვანია აი ამ ინფორმაციის მართვის უნარი. აი არის სხვა სხვა კვლევები, რომ შეიცვალა ფორმა, როგორ იმახსოვრებენ ადამიანები ინფორმაციას, რომ თუ კი ადრე რაც მნიშვნელოვანი იყო, ცდილობდი დამემახსოვრებინა, ეხლა ცდილობ დავემახსოვრო საათ შეიძლება როგორ შეიძლება მივიდე ამ ინფორმაციასთან. აი ესეთ მაგალითი შემიძლია მოვიყვანო, რომ თუ კი ადამიანს ადრე ახსოვდა რაღაც რაოდენობა ტელეფონების ნომრების, ხო, ეხა უფრო ნაკლები ტელეფონის ნომერი ახსოვს ადამიანს, იმიტომ რომ იცის მე თუ ტელეფონი მჭირდება, ტელეფონის ნომერი მჭირდება ამ ადამიანის, გავხსნი ჩემ ტელეფონს, რაღაცა ავყრიფო მის სახელს და ვიპოვე, ხო? ანუ მე ვიმახსოვრებ გზას, როგორ მივიდე ამ ნომრამდე და არა თვითონ ამ ნომერს, ხო? აქედან გამომდინარე
მე უფრო მნიშვნელოვანია ინფორმაციის მართვის უნარი, ვიდრე მისი დამახსოვრების, ხო? აი ჩემს მერე გამოვა თემო ჩიჩუა, რომელიც ისაუბრებს ილიაუნის უნილაბის ერთ-ერთ პროექტზე, ქართენები, რომლის ფარგლებშიც ვცდილობთ, რომ აი ქართული ენის ციფრული დამუშავება დავიწყოთ. ეს ძალიან მნიშვნელოვანი და საინტერესო პროცესი არის და მე კიდე ერთ პროექტზე ვიტყვი, ეს არის ინტერაქტიული წიგნების ბიბლიოთეკა, რომელიც სულ ცოტა ხანში ჩვენ დავაანონსებთ და ნებისმიერ სკოლის მოსწავლეს შეიძლება ამ პროექტში მონაწილეობის მიღება. ანუ ჩვენ დაგეხმარებით გასწავლით, როგორ შეიძლება შეიქმნას ჩეტბოტი, ანუ პროგრამა, რომელსაც შეუძლია ლაპარაკი, და გვინდა შევქნათ ინტერაქტიული წიგნების ბიბლიოთეკა. ანუ დღესდღეობით, როცა იბეჭდება წიგნი, ეს არის აბსოლუტურად ესნაირი ეგზემპლარები, ხო? მაგრამ ჩვენ რო წავიკითხოთ ერთი და იგივე წიგნი, შევა სხვა რამ აღმოვაჩინოთ ამ წიგნებში, ხო? ანუ რომ ადამიანმა ერთი და იგივე წიგნი რო წაიკითხოს, შეიძლება სხვა რაღაცა იპოვოს, ნახოს ამ წიგნში და აი ინტერაქტიული წიგნის შემთხვევაში ჩვენ გვინდა რომ ანუ შესაძლებლობა ქონდეს ადამიანს წიგნს დაელაპარაკოს და მხოლოდ ის ინფორმაცია მიიღოს ამ წიგნისგან, რომელიც მას აინტერესებს. ხო, არის ჩეტბოტების ტექნოლოგია, არის კომპანია Anima Chatbotics-ი, რომელიც შემუშავა ეს ტექნოლოგია, რომელსაც მარტივად შეიძლება მსგავსი რამის აწყობა. როცა საუბრობენ მომავლის წიგნზე, ძირითადად წარმოუდგებათ ის რომ აი წიგნი, რომელიც დაბეჭდილი იყო ქაღალდის ფურცელზე, აი ის რაც ქაღალდის ფურცელზე იყო, ის გადავა კომპიუტერის ეკრანზე. მაგრამ სავარაუდოდ მოხდება უფრო რადიკალური ცვლილება, უბრალოდ წიგნი ეკრანზე კი არ გადავა, ის იქნება ინტერაქტიული. ანუ მე შევძლებ წიგნს დაველაპარაკო. და სკოლის მოსწავლეებსაც ეგეც შესაძლებლობას ვაძლევთ, იქნება პლატფორმა, სადაც ისინი დარეგისტრირდებიან, აირჩევენ წერალს ან პერსონაჟს და შეიძლებათ მისი, ესე იგი, ციფრული ასლის, მისი ენობრივი ასლის აწყობა. ხო? და შემდეგ აუდიტორია შეიძლება მასთან დალაპარაკება. ეს დიდი გრძელი კონკურსი იქნება, დაახლოებით 6 თვიანი, ყოველ თვის ბოლოს გამოავლენთ იმ თვის გამარჯვებულ ინტერაქტიულ წიგნს და ბოლოში დავაჯილდოვებთ მათ, ვინც ვთქვათ, ასე ვთქვათ, აი ამ პერიოდის განმავლობაში საუკეთესო ინტერაქტიულ წიგნებს შექმნის და ეს ბიბლიოთეკა პროექტის მერე დარჩება და სხვა ადამიანებს შეიძლებათ ამ წიგნებთან, ასე ვთქვათ, გასაუბრება. ხო? აი ეს ადამიანები, რომლებიც აწყობენ ჩეტბოტს, აი მას ჩვენ ანიმაში დავარქვით ნარატივ დიზაინერები, როგორც გრაფიკული დიზაინი ქმნის ვიზუალურ გამოსახულებას, ნარატივ დიზაინი ქმნის საუბრის დიზაინს. ხო, ანუ როგორ უნდა უპასუხოს პროგრამამ ადამიანს, როგორ უნდა ესაუბროს ადამიანი პროგრამას და ასე შემდეგ და აი ესეც ვთქვათ ერთ-ერთი ესეთი თანამედროვე ახალი პროფესია ნარატივ დიზაინერი. ძირითადად ეს იყო, რაზეც მინდოდა დღეს საუბარი. გვეწვიეთ ილიაუნის Facebook-ის გვერდზე, გვეწვიეთ Unilab-ის Facebook-ის გვერდზე და აი ამ ბევრ საინტერესოს შეიტყობთ ჩემი აზრით ჩვენი პროექტების შესახებ და იმ შესაძლებლობების შესახებ, რომელსაც ჩვენ სტუდენტებს თავასწრებთ. დიდი მადლობა.